ძერნი სტუმარია პატაშამુકია პოეტი დიდი მადლობა პატა და 4 შაბათი როგორც წესის ები ლიტერატურის დღეა როდესაც ჩვენ ახალ ციგნებს წარმოგიდგენთ წარმოგიდგენთ ავტორებს გამოცემებს და ასე შემდეგ რაც ყველაფერი რაც ახებო ლიტერატურას და მოდი პატასთან გადავალ პირولის შეკითხვით ჩვენ განაცემის ღემანდელი თემაა უსახკარობა ეს უზრმაზარი პრობლემა და ვისაუბრეთ 90-იან წლებზე რაცა პირველად რეალურად დავდექით ამ პრობლემის წინაშე, რადგან უამრავი დევნილი ადამიანი 10000-ობით ადამიანים დარჩა უსახლკარო. აა, რეალურად შენც ხარაფხაზეთიდან. კი. აი ეს პრობლემა შენთვის უსახლკაროა. აა, რამ რამ, აი როგორ განაპირობა, აი ამ ეს თემა როგორაა წარმოდგენილი შენს პოეზიაში, შენს ტექსტებში. Могу вас наводить, благодарю за помощь. Желаeba i tkuas, że zaleam zira daris zarmodgeneli ratomqat, chezelbaes igos iseti სტравმული თემა, რომელსაც გაურბივარ მე თვითონ, არ ვიცი, ქვეცნობიერი პროცესია მაინც. ყოველ შემთხვევაში მართლაც ძალიან მძירად არის წარმოუდგენელი ფაქტორი რაც შეიძლება ითქვას, რომ აფხაზეთს წერდი машин, როდესაც ვიყავ აფხაზეთში, ან ძალიან ბატარავ ვიყავ машин, რაც წარმოედი აფხაზეთიდან იმის შემდეგ ცდილობ რომ ეს თემა არ შემეხოს, არ შევიხო ასე ვთქვა. აფხაზეთის თემა არა, მაგრამ შენს ლექსებში არის ძალიან ბევრი ეს სოციალურო თუ მწوعه კრიტიკა. აა მოდი გვითხარ ეს თი რაღაც ის გარემო სადაც ჩვენ ვცხოვრობთ. აი რა თემებს აწლებს ავტორებს. აი ის გარემო სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, პრინციპი შეიძლება ითქვას, რომ ალბათ ყველაზე ნოკიერის შემოქმედებითი პროცესების мизезида цқаро онда იყოს. ხშირად არ არის ხოლმე ასე, მაგრამ ეს ალბათ უფრო ავტორების სიზარმაცის ბრალი არის და არა იმ გარემოსი, რომელშიც უნდა შეექნას ლიტერატურული ტექსტი. ახლა რო წარმოვიდგინოთ ჩვენ წარმატებული ქეყნები, იქ პრინციპში ვერც მოძებნი მიზეს, რაც უნდა გააპროტესტო суперმარკეტში რო შეხვიდე. ფული დაჭრილი გვწება, კარაკლამის პირში კიდებენ და ერთის თქმით ყველაფერი არის მზად იმისათვის რომ შენ არ გქონდეს პროტესტი. ან დაჩრუნგებული გქონდეს ეს გრძნობა და ვთქვათ სისტემის სახელმწიფო სწინააღმდეგ არიყო ამხდრებული. ან უბრალოდ რაღაც სოციალური პროტესტი გქონდეს კონკრეტული მოვლენის მიმართ. სათავეში პირიქით არის. ჩაგერტვები, ხა გამახსენდა ერთი რეჟისორი გოკო მიყვე bodaro მომის რაღაცა ფუ გიგრანტი მოიგო იმისთვის რომ დაეწერა სცენარი წავიდა საფრანგეთში და მოკリット იქ ნახევარი წელიწადი იმყოფებოდა მემგონი და მერე მიყვებოდა რომ ვერაფერი ვერ დაწერო ერთადო ნუ ისეთ პირობებში შეخورობდი აბსოლუტური კომფორტში არც დაწერა არ მინდოდაო გავიდა ეს რაღაც ექსიტო ჩამოვედი საქართველოში და სცენარი დავწერა ერთვეშიო თუნდაც დაიკავე وولსტრიტზე და საიდან დაიწყო მოედო მთელ ევროპას то онот дагурგუნა თურქეთის ბოლო მოვლენებით. ანუ რეალურად იქ შეიძლება მუხტი არად და ნაკლებად საფუძველი აქვთ, მაგრამ ეს პროცესი, ანუ ეს გამოცდილება მელა მეამბოხეების, თუნდაც ლიტერატურაში აქვს. რა თქმა უნდა, ხა 38 წლიდან დავიწყოთ საფრანგეთის რევოლუციიდან, გაგაცლებულ თელ ევროპა პრინციპი შეიძლება ითქვას, რომ ა პერიოდულად არის ხოლმე გამოხული ასეთ პატარ-პატარა, მარცვისე პატარა პრინციპში აა სკანდალებში, რაც იწოს ხოლმე რაღაც შემოქმედებითი ბიძგებსაც, რა საკვირველია. ა მეორე მხრივ,იცოდ როგორ არის, გააჩნია ამ თქვა სკანდალის ან ტრაგედიის ხარიშსაც და მაგალითად იყო 11 სექტემბრის ტრაგედია ცნობილი, რომელიც რომელსაც მიეწყნა სპეციალური ნომერი რომელიღაც ტიდი გამოცნობებს აღარ მახსოვს, შეიძლება ნიუ-იორკ, ნიუ-იორკერი ყოფილიყო. აა სპეციალური ნომერი, რომელშიც ავტოპოეტების რეფლექსია იყო ამ ყველაფერზე. ანუ როგორ ხედავდნენ ისინი 11 სექტემბერს. ყველა აბსოლუტურად ყველა ამ ტექსტაგანი იყო უნიჭო. абсолютно прав, а ну როგორ არის იცი ძალიანშირად რთული არის ხომე ტრაგედიისგან დისტანცირება დაშირად პათეტიკა, პათოსი უფრო მეტი არის ვიდრე ლოგოსი, ანუ აზრი და სპეკულირებაც დიდი არის და გარდა ამისა მართლაც ახლა ყველა ტრაგედია არის პათეტიკური. შეუძლებელია ტრაგედიის მიმართ არ იყო ა პათეტიკური მეტყვენდეს, ოდესაც ასეთი დიდი ტრაგედია ხდება, ოდესაც ბავშვები, ხალები უმწევ ადამიანები სრულად უდანაშაულოები აიხოცებიან, იღუპებიან, ცხადია რომ ასეთ დროს შეუძლებელია, ახლა პოეტიც ადამიანია, ხშიরাত. ხო და ამიტომაც ცხადია რომ მისიც არის პათეტიკური. ვერაცდება ამას ლიტერატურისთვის. პათეტიკურობა არის ნომერ პირველი მтері, ამას დიდი მтері არ ყოლი არასდროს და არ წაყოლება. თუმცა ერთ არ მახსოვს რომ ორი ავტორი წერს რომ 11 სექტემბრით აი ამ ტრაგედიის შესულა ანუ დასავლურ სამყაროში მოხდა და უბრალოდ ამარებს განსხოვება როგორც да вы нахет 11 сентября телевизореш и договор хედაвт и кивот как ауганэчи крия гоамები ак титкос терактицкс гаприалებული და раფინირებული ეს трагеדיהц ки а иციт როგორ არის ак არის ის შემთხვევა роდესაც ки гаприалებული არის именно ро ეს могта гламურის коеყანაში капиталиზმის мекхаши роდესაც ухеში зала асе вот дайжаха ухеში зал ამ შემთხვევაში метафоრა არის а америка асетად цармоа ченс иранс და принцип არი კიდეც ხშირ შემთხვევაში მათი პოლიტიკა, ირანის პოლიტიკა უხეში და ისეთი ბრუტალური. ამ შემთხვევაში ეს იყო ესეთი ყველაზე არაპოლიტიკორექტული ნაბიჯი, ხო? პრინციპში ირანის ხრიდან ამ პოლიტიკორექტორსაც შეხება უელბეკი წერდა, რომ ეს იყო, თქვათ, ბრუტალური ფალოსის შეღწევა კაპიტალისტურ საშოში. ბოდიშს მომიტხოვია და გათ, მოდი გადავიდეთ ხა ისეთ თემაზე. ჩვენ აი ეს იმისტორეზე როდესაც საუბრობდით, თქვა მეამბოხეობის ისტორია ლიტერატურაში. მოდი ქართულ ისტორია გავიხსენოთ და თუნდაც უახლესი ისტორია. ანუ წიგნები რომელმაც რეალურად რეზონანსი გამოიწვია საზოგადოების. ერთ-ერთი ასეთი წიგნი იყო ანტიტყაოსანი. ვიცი რომ ამანზეກະ ესაუბრებიან და ამოგევიდა ყელში მაგრამ მე მაინტერესებს რომ აი ეს მომენტი რეალურად ის რაც მოყვა შენ ციგნს რო რაღაც გაუთავებელი მუქარები საზიზღარი წერილები და ასე შემდეგ მაინც ალბათ შენ თავიდანო გატრულილი ხonda ანტი ტყაოსანი ანუ იცოდი რომ ეს ეს იყო ეპატაშ ახლა მაინტერესებს პატა რამდენად დიდი ადგლი უკავია ეპატაშ შენს ახლა ვიცი რომ ახლა რომანს წერ შენს ახლანდელ ტექსტებში ა გეტყვი. ესე იგი, პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ მაშინ როდესაც დაიწერა ეს წიგნი ანტიტრავოსანი ვიყავ ის სტუდენტი, პატარა ბიჭი ვიყავი და თავს დამატყვა, დამატყდა დიდი რიცხვა საზოგადოების, რაცაც პრინციპში არ მომвелоდი. მე რა თქმა უნდა, უგრძნობდი რომ იქნებოდა გარკვეული წინააღმდეგობა საზოგადოების მხრიდან, მაგრამ თხა და ასეთ მასშტაბებს არ მომвелоდი და მე თუმეტეს არ მომвелоდი რომ ამ უცენარი ტექსტის გამო შეიძლება მოკリットა მოკრებოდა და არა ერთი და ორი თან. აა რა ნუ რაც იყო იყო მე ვფიქრობ რომ ეს იყო ძალიან კარგი ეტაპი ჩემ შემოქმედებაში მიუხედავად იმისა რომ ეს არ არის კარგი ტექსტი დრევანდელი კადმოსახედიდან ჩემთვის და ახლა რომ მქონდეს საშუალება ათასჯერ უკეთესად დავწერდი რასაკვირველია იმიტომ რომ ნუ მომემა ტატვინი მომემა შემოქმედებითი გამოსილება ნარები და ასე შემდეგ მაგრამ რაც უნდა იყოს ეს იყო ჩემ შემოქმედებაში карги ну этапи потому что мне когда вы дисциплина на этот раз вот эпатажи ма интересуетs вот что холодно холодно литература цоднеобит и херхи да а тут к вам охотви шауалаба чему тут к вам охотви шауалаба есть агар ари именно что мне агар ма интересуетs э сферо реалут თუმცა მხარს უჭერ ყოველას, ვინც მიმართავს ამ ხალხს, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ლიტერატურა არის ის, სადაც არის მარკინალური აზროვნება, რომელიც უპირისპირდება რაღაც საზოგადოებრივ დოგმებს და ასე იყო ყოველთვის და ახანე პატაჟია საუბარი, ბარემ პირველ ქართულე პატაჟურ ტექსტსachevexebi, რომელიც უგავშირდება ასევე, როგორც სამწიგს, ეს არის ვეფხისტყაოსანი, რომელიც აკრძალული იყო თავის დროზე სამყდლებებამ აკრძალა აი იმიზებით რომ ის იყო საერო და ხადაგებდა ესე იგი ხორცილ სიყვარულს და მას ვთქვათ ანტონ კათალიკოსი უპირისპირდებოდა უპირისპირდებოდა ტიმოთე გაბაშვილი რომლებიც იყვნენ ძალიან სერიოზული და ავტორიტეტული საერო პირები ერთი სიტყვით ეს ლიტერატურის თანდემი პროცესია, შექმნილו ვეფხისტყაოსანის შექმნა. ისრა ვერგადარჩა, ძალიან ხშირად ყოველ შემთხვევაში მაგალითად ივანე ჯავახიშვილი წერს, რომ ის ტყარში გადაყარეს, მათ შორის ეს ბრალდება მიეწერება ანტონ კათალიკოსს, რომ სწორედ მან გადაყარა, თუმცა ზოგი მეცნიერი უარყოფს ამბოს, რომ ეს არ არის ფლაც სწორი, ის არისო არაფერ შუაში. ყოველ შემთხვევაში ფაქტები, რომ ვეფხისტყაოსანი იდეოვნებოდა და იდეოვნებოდა რათა onda es epataži qovaltvis gulisqobs imas rom is etikuri kutkhit ganiqhileba da ara estetikulit. ekha estetikuri kutkhit rodesats ganiqhilaven natsarmoebs tskhadia ro mis veri ikneba devnis ob'ekti. magram rodesats chemodis etika ak ukve rtuli aris ramis ga kontroleba da swashuris ertmanitan titkmis ara aq saerto ekha estetika es aris ეთიკა, ეს არის სოციალური თანხმობის შედეგი, ხო? მე და შევთანხმდებით თამაშის წესებზე, ურთიერთობის წესებზე და ასე შემდეგ, ხო? მეორე მხრივ, ესთეტიკა ა ეტიკის საპირისპიროdadis პერსონალური შემოქმედებითი აქტი, დალისქმების ნაკუფი, რასაც საერთო არაფერი არ აქვს სოციალურ შეთხმებასთან. მე, როდესაც წერ argit haktebi shen, რომ მე მოქმედებ ამ წესებით, პირიქით მე ერთ ყოველად უნდა დავარღვიო ეს წესები იმისთვის, რომ მივიღო ხატრული ტექსტი. და აა ხატრული ტექსტი chenk ყავს, ვიცი, ნუ, რა თქმა უნდა ყავს. gamurcheuli avtorebi tanamiedrove literatura. Modi sheni azit k'itkhari, rogori onda ikos tanamiedrove mtserali. Ai satais eti k'itkhua. Das is a. Ize rogors pirats khvorobashi aseve tekstepshi, maro. Me minda es amgregrevis shetshekh'ebis saubrotanu. Grado dakisu es shek'itkho rogori onda ikos tanamiedrove mtserali ro. Khish shemtkhovashi epatazhi tsanu. Modi იქიდან რომ ჩვენ ტექსსა და piracy-ს ხოვრება შორის თითქოს წვეთა გვაქვს. ანუ მაყურებელს ეკითხuels ერევა ეს ორი რამ. და რეალურად გونيან, რასაც წერა ლიწერსიქ. თვითონაა ესეთ ანუ ასე ასე რომ განვიხილოთ ჩვენ და როგგვეგონოს რომ რასაც autori წელს ის არის რეალურად წარმოედგინეთ, მაშინ 셰ксპირი იქნებოდა სისხლიანი მანიაკი, ბოკაჩო იქნებოდა სექსუალური მანიაკი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის სრული სისროლე აბსურდია. ასეთი რამე არის დაუშვებელი კატეგორიულად. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი შემთხვევა, რომდესაც autori ემსგავსება ან იმის გავსებს თავის პერსონაჟს და ამაშიც არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის მაგრამ იმთავითვე მცდარია იმის წარმოძენა რომ თქო გავს კიდა თუ არა ვთქვათ راسკოლნიკოვი დოსტოევსკის ანუ დოსტოევსკი რა ხანახ წერს მკვლელობას. ის რა არის რაღაც უარყოფითი ფაქტები რომელიც ხრობაში ხდება და რომელსაც აღწერს ავტორი და ამ აღწერის დროს აუცილებელი არაა რომ მას კონდეს თანაგზობა თუნდაც მკვლლის მიმართ თუნდაც სექსუალური მანიაკის მიმართ რაღაცა ბოროტების ჩამდენი ადამიანის მიმართ და ასე შემდეგ საერთოდ დღეს უკვე თანამედროვე ლიტერატურაში თანამედროვე ის უნდა კონდეს თანაგზობა თავის პერსონაჟების მიმართ თანაც არ უნდა თანაგზობა ის არის მეორე მხრივ ეს არის შესაძლო თვითონ გარდა ისა და რამოდენადაც არონაჟის ავტორს რო არ გავდეს თავის პერსონაჟს მაინც გაავსხოლს. რაღაცა ის მხოლოდ უნდა გაიაროს, რასაც პერსონაჟი გაივლის. მაგრამ ეს არის დროებითი ფაქტი და წერის შემდეგ უკვე ისევ დოსტოევსკი დოსტოევსკი. უნდა რომ უნდა რომ თუ გინდა რომ საინტერესო წიგნი გამოგვივიდეს არ შეიბრალოთ პერსონაჟები. აი გაახვიეთ ისეთ სასტიკ თავgadasავლებში და მოებყარეთ ყოველზე სასტიკად. იყავით მათ მემართ შეუბრალებლებს. სხვათა შორის, კარგი ციგნები არ გამოგგევათ. რა და შემდეგ ამაზონი და იქნებით მართალი, როგორც ველბექი თქვა და უკვე მეორედ ციტრებ ველბექს, მაგრამ მე მაპატიეთ ხალხო, სხვა დროს კარგვინ მის ვიციტრებ. არა, ძალიან მაგარია ველბექი. მოდი, მე მინდა ახლა ორი ახალი ციგნის წარმოດგენა. აიდეაში მინდოდა რომ ეპატაჟის შეასახებ. ნუ ვიცით რომ ამ კუთხეში წავიდოდო და საუბარი მაინც. წარმომედგინა بولوزه эпатажури в khoảng 5-10 цикли, макро. Реалурот картულა ძალიან ცოტაა. რა წიგო თარმილი? ბოლოს იყო ეპატაჟური. იცი შენ ეს კატარში მოხდა არაბული არაბული რა ვიყო, არაბული გაზაფხული, ხო, ამ პევოლუციას. და Андрус ერთ ერთმა პოეტმა დაწერა ლექსი არაბულ გაზაფხულზე და მიусадже სამდაონ პატემრობა. აი ეს არის ეპატაჟი. აი ეს ასეთ რაღაცას თუ გამოიწევ ესე იგი ამხელა პატივია მომისაჯონ სამა და ამ პატიმრობა ლექსის გულისთვის. დღეს, როდესაც თითქოს ლექსის მმართქმნებლობა არის განელებული, ამdro შენ ლექსი იწეს იმხელა პოლიტიკურ რეზონანსს, რომ შენ გვსვამენ, ნუ ახლა მთლად სამა და ამ პატიმრობას არ ვინატრებდი, მაგრამ ეხლა ახლა პოპულარობა. თუნდაც სალმონ რუსტის მაგალითი, რომელიც დღემდე დასა სალმონ რუსტის, ხო, ისეთი უკვე დიდი ხნის წინ იყო, 90-იანებში იყო თვარცხები. რომელიც რომელსაც გამოუცხადეს ფატვა ეგრეთ წოდებული ეს ნიშნავს რომ ყველა მუსლიმი ვალდებულია მოწმენ მუსლიმი რომ მოკლას და სხვათა შორის ცდელობა იყო დღემდე დაცვი დადის და ესე იგი ძალიან რთული ცხოვრება აქვს ამ ადამიანს მეური მხრივ საინტერესო რა თქმა უნდა როდესაც ციგნისგულისთვის მოსაკლავად დაставить ნავტარს მისი თარგმნელი მოკლას სხვათა შორის იაპონურ ენაზე ვინც თარგმნა ის მოკლეს მეორე დღეს როდესაც ზიგნიკა გამოქვეყდა იაპონურ ენაზე, თუ არ ვცდები ფრანგულად ვინ თარგმნა იმას დაესხმნენ, მაგრამ გადაურჩა. ერთ სიტყვით რთულია ამ წერლობა. და აი რთული რომ ამ წერლობა ეს 1001 ზიგნი რომელიც უნდა წაიგითხოთ სანამ წოცხალი ხართ. ეგ უკვე მძიმეც არის. ეს ზიგნის საკითხვაც რთულია ბევრი. ძალიან ბევრი ესეთი ავტორი, ძალიან ბევრი ესეთი ზიგნი შესული, რომელიც თავის დროზე გამოუცხადეს ომი. თავის דרძე ამ მოაყირავა რაღაცაი. ამის გარეშე მგონია რომ თუ ლიტერატურა თავში ჩაგუჩსა არ გირტყავს უკავკა ამბობ და მასე რა ლიტერატურა თუ აი არაფერს არ გაგგზნობინებს. ასე რომ გიგისურებ ესეთ გამოცემებში მოხვდ برس, თუმცა ეს ადამიანებიც არ მოხვდნენ. ალბათ გაცილებით საინტერესოებიც შეიძლება იყვნენ თუნდაც რა თქმა უნდა. ჰენრი მილერი ავიღოთ. არა, ქენრი მილენი. აა ვერ მოვასწარი ბოლომდე გადათვალე, ანუ რო დღეს მომეტანეს და 1000 გერდია. ესე იგი 1001 უკვე. კი, ახლა 1000 წერავს ქენრი მილენი თუ არ მოხდა, ესე იგი და და იმნა რა, თვითсам, არა, მოხდებოდა. უბრალოდ ვერ მოვასწარი გადათვალე, უბრალოდ ქენრი მილერ გამახსენდა, ეგ იმიტომ რომ ნობელი. ნუ მას შეიძლება მეც ვიყო. მოკლედ გიсурვებ. აი ამ წექსი მოხდერს, მაყურებელს კი ურჩევ რომ შეიძლება ის წიგნემ პალიტრას გამოცემულია, გამოცემული პალიტრასები და მოდი შევეცადოთ რომ დავკითხოთ ის ციგნები რომლებიც მოხდებია ამ ციგნში. დავგეგმოთ, ამოვწეროთ ეს კალენდარს, მივოცეროთ ხოლმე და მივყვეთ და წავიკითხოთ მართლა ყველა ის ციგნი, რომელმაც რეალურად მსოფლიო შეცვალა. არა, არა მარტო ლიტერატურული პროცესი, არამედ მსოფლიო. თამამად შეგვიძლია ვთქვა ხოლმე. კი, ძალიან ხშირადაც ის ხდება. შემდეგი ციგნები ეს არის მტკვარი და მისი ორი ნაწერი და თო ქარდავას ციგნი. რომელიც მტკვრის ისტორია ჩვენს ქალაკი და ჩვენი ქალაკის ისტორია მტკვრის ანაპიროს ეს ეს ციგნი და მაინტერესებს არ წამიგით ხავს ჯერ. ასე რომ აი ამ ციგცებს გირჩევთ სხვა ახალ გამცემების ამ წყოთ ვერ ვიპოვნეთ იმიტომ რომ არც ისე ბევრი ახალი ციგნი ამოიცემა საქართველოსში. მოდი აი ამ პრობლემას შევეხოთ. თუნდა დაიწყოთ თარგმანებით. აი შენი აზრით ეს პროცესი აა და მოკლედ, იმიტომ რომ ჩვენი დრო მალე იწურება. იბატონო, თარჯმანები გეთყვი машин, იმიტომ რომ აი ფრანკფურთის პრობლემებიც გვესაუბრები. აა თარჯმანებს ეგეთყვი, რომ წელს იყო ძალიან კარგი თარჯმანები, აა თითქმის ყველაფერი წავიკითხე, რაც გამოვიდა. თითქმის არავა, შეიძლება ითქვას, რომ ყველაფერი წავიკითხე, რაც გამოვიდა გასულ წელს. აა როგორც ისეთ ერთ-ერთი ჟურის წევრი ვიყავი და აა შენ კი იცი ეს ამბავი და იქ მიწევდა ანუ ეს იყო ჩემს აღლება რომ წამეკითხა ნაციგნები მათ შორის თარგმანები და შეიძლება ითქვას რომ წელს რაოდენობითაც და ხარისხითაც იყო ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რაც ძალიან מחარებს იმიტომ თარგმანის გარეშე კარგი თარგმანების გარეშე უბრალოდ არ არსებობს ლიტერატურული პროცესი მით უმეტეს ეს ლიტერატურული პროცესი როგორც ჩვენ გვაქვს პატარა ქვეყანაა გასაგებია და აი შენ თუ რა ახალს იგნები არ გამოდისო სოთა ავტორთა რაოდენობაც ახლა ბევრი კი წერს მაგრამ შეიძლება ბევრი არ გამოსცემს და ან ზيرთა ინტერნეტში გამოქვეყნებიტ არის Facebook-ზე, social media-ზე. ზოგ ზარით ბაზარიც ცოტა და ხურში მეუბნები, რომ დამატებითი წუთი წავიდა, როგორიცა ფეგბურთელი მოკაცა წავიდა. და მოდი ამით დაგემშვიდობებით ლიტერატურული მოედანი იმედი მაგრამ ყოველთვის იქნება ესეთი სიხლს ავსე და ქართულ ფეგბურთ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ ჟრგაოსწრებს. ქართული ლიტერატურა იმედია იმედია თანაბრად განვითარდება. Дима, спасибо. ჩვენ ხვალ 12 საათზე დავბრუნდებით. ჩვენი სტუმარი ხო, Паატა შამუგია. დიდი მადლობა, Паატა შენ. ა მადლობა. ხვალამდე.